ნაციონალური შემოსავლის ნაწილი კაპიტალისტურ ქვეყანაში სრულდება მშრომელთა ინტერესების ხარჯზე. კაი, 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 ახლა გეყოფა, მაინც არაფერი შედის თავში. მოდი, გამოკითხვა მოუწყოთ ერთმანეთს. აი, მითონ გამოცდა. ძალიან კარგი ასე. აკვავე გამოჩნდა ვის რა აქვს? კი ბატონო. მეტი არა, ჩემი ინტერი არაფერი გამოჩნდეს. სტუდენტო ვაშა ლომიძე. სოფლიოს რომელ კუთხეში მოიპოვება კალა და ვის აქვს იგი ყველაზე მეტი? კალა თუ სპილენძი? კალა. კალა. კალა ყველაზე მეტი მე მგონია ჩემ სოფელში რომ ალიამ კალა ვიდადის იმას აქვს და. საჩოულობს მაგიაღარ. დაიწყო ამალიში. თუ არ გინდა მეცადინეობა, წადი და ხელს მოდიში. საწავიდე ბიჭო, ამ ოთახში 250 მანეთს ვიხდი თვეში. მეტი შენ არ გაეზარდე შენს პატრონსა და გაგიხმე ეგენა. რამდენიც ერთი წლის ბინის კიდან გადაუხდელი ხომ? ეგრე. მოიქაც. ვაშა ლომიძე. გადადით მეორე საკითხზე. პირველი კითხვა არ იცი. ნუ დამიკარგავ ცოდნას პატრიცემულობებს. კაი ახლა ნუ იჟღანები და გადადი მეორე კითხვაზე. მეორე კითხვა მანქანათ მშენებლობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებული შტატები შედგება შტატებისაგან. არ გადამრიო. ეს შტატები არ გეგონოთ ახლა სამსახურში რომ შტატებია და ხშირად რომ ბერავენ. კარგი რა ზურიკო რა. თუ ყვი მოყევი. მანქანათ მშენებლობა ამერიკაში ძალიან განვითარებულია. ფორდი წელიწადში იმდენ მანქანას უშვებს რომ ამბობენ ერთ კაცზე ხუთი მანქანა მოდის. გას თურმე მანქანა ქუჩაში მიხვალ და გააღებ კალა. კარი მისი დიღება თუმე. ხო. მერე დააჭერ თი ცხილაკს და გამოვარდება სიგარა. დააჭერ მეორე ღილაკს თიც და გამოვარდება ასანთი. დააჭერ მესამეს და გამოვარდება შემწვარი გოჩი. დააჭერ და გამოვარდება ცხელი ხომი. ვაი ვაი. მოხაჩავ რეზი და წამოვა ხეღვინო ხანყევანი. მერე მიაჭერ ფეხს და ამოასხავს კრემსო და მიაჭერ მეორე ფეხს და კარგი დაგუდული მრავალჟამიანი ფეხს. დააჭერ თიც და მერე და იდის ასეთ მანქანა. აქით ეხლა აღარ მორჩები ხრეჯას. შემდეგი კითხვა. მესამე კითხვა არ ვიცი პატრიცემულო პროფესორო და შეკითხები ხომ არ აგაქვს? მაქვს მე ერთი კითხვა. დანეთ ბოდი შემომიხდია პატრიცემულ კომისიასთან, მაგრამ ეს იდიოტი ზეგაპირებს გამოზეჭაპარებას. ეს საკითხი არ არის პროგრამაში. კაი, კაი, წავიდეთ ახლა გადა წავიდეთ ამას. არა, მეცადინეობა არ გამოვა, წავიდეთ. ხვალდილით გამოგივლი და ერთად წავიდეთ გამოსტრა. მოიცადე გაგაცილე. არა, არ არის საჭირო, დაჯექი და რამე წაიკითხე. ნახვამდის. ნახვამდის. რა შეიძლება ბიჭო? როდის აბარებ? რას გადამეკიდე დედამარტო? დაგინდა შენ ბებია ჩემი ხომ არა? დღეს ჩემი დაბადების დღეა. დაიქცა შენი დაბადების დღე და მიხი კი დაგაყარა მაქეციან თავზე. შენცა და ბებიასაც ორივეს თავში გვაგიხლიათ. ან ბილის კი რა გადამიხადე? ან არა და სახლიდან გაგაქდებ. ბიჭო, დღეს სახმართველი იყო და ასე მითხრა. ჩაუწერელი კაცი რო ყავს სახლში, მაგას დასვენება უნდა. მერე ვერ გადაასხი თავზე ერთი ვედრო წყალი. ვიფიქრებ შულელებითა. დაჯექი და ისწავლე. თუ ორ დღეში არ ჩაგიბარებია, სტიპენდია არ დაუნიშნავთ. გათავდა შენი საქმე სახლიდან. ნამდვილად გაგაქცე. ორ დღეში კი არა და ახლა ასპირანტურას დაგიმთავრებ ამ შენი დაპალი ოთახისგულისთვის. ეს ვერანდაი. ეს ვერანდაი შედასამიწებელო შენს ხელთ არ არის. არ დაგინახო წიგზე თავაღებული, თორემ დუღარეს გადაგასხამ თავს. დუღარეზე გამახსენდა და იდამართა. თუ ქალი ხარ ერთი ჭიქა ჩაი შემომიდა. კუბო შემოგიდან არ გინდა? შაქრი შაგდება არ დაგაიწყდე შიგ. იჩა ცეცხლე თორემ მოკვდები შეუბედო შენ. შენი ჭირი მე დედამარტო. ოქროს გული გავს ოქროს. იქით გეიწი. კლიანო. უღმერთო ხარ შვილო. უღმერთო ხარ და იმიტომ იჭირები გამოცდებს. უღმერთო თვითონ ღმერთია თორემ მე თუ არ ვეცოდები შენ აზე დაგაგარვია სტიპენდია. ჩუმდი შეუბედო რომ იცოდე ღმერთი არ შეგარჩენს ეგეთ სიტყვებს. ხახვი არ დამაჭრას ყურებს. ეხლავე დაიჩოქე. ეხლავე დაიჩოქე მუხლებსა და ღმერთს თხოვე არ დაგამუნჯოს. ამაზე მეცრას დამანჯებს. მეორედ გავდივარ გამოცდაზე და ხმას ვერ ვიდე. მაგრამ кайფს დი. ფუიეშმაქს. ღმერთო. ღმერთო ძლიერო. მამაზეც ძლიერო. ხვალ დილით 10 საათზე ვაბარებ გამოცდაზე და მიშველე რამე თუ შეგიძლია.
Nu momçri tavs saqveqnot. Ra vkna rom gaigon ilikom da ilarion. Ra utkha bebiachems. Ra tvalichem khed. Ra fer gadauqodo biniskira deida martas. Akhla agmitkhra shen tsilarionivit. Shen khela rom iqavi sul khudebze vtsavlobdi. Tqilia magi. Moqutsebi qoeltvis ase eubnebit akhal gazrdebs. Albat mets ase vetqi chem shvilebs. Shen tu gmerti khar. Çamabarebiye gamotta. Araperiya shen tvis akhla magis gaketeb. Ramdeni samiani gaqs akhla shen chemistana klakhebisatvis. Khoda chamamigde 1 samiani. Ja iknebe, qmerto. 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 Gequreba shen chemi? Meti ara chemi deri. Shen aghmertma veraperi mishvelos deidama. Qmerto. Qmerto shen apatia mubedus. Shen apatia mubedus. Zuriko. Da, zi. Giqvars gamitsia ruli. Giqvars? Ar kishinia. Ara, shen? Me meshinia da, imito miqvars rom meshinia. Visi geshinia. Rom dakhvdas vi, me da gakhados. Me tu chamatsbebs ramis, tore me ras gamvtis. Me rom gamkhados? Tvalebs da khoja. Ay shen ganskhas ras unda moelodes katsi. Kai, batono, giqurebs ishvels, tu ar shekhtsxeba. Nu khumro. Tkuen sopleli biçebi ghunierebi khad, magram shishrebi. Me Danis meshini. Me revolveris. Danis ara? Danisat. Tagis. Tagisat. Zuriko ra kargi ghamea. Netavis sul ar gatendebodes. Radom gatsom, ai chemamderbas kho. Ar vitsi. Dges ghamejubi. Es siqvarulma etsis. Shen albat vigatsa giqvars. Vitkhari vin giqvars tsira. Me tsami qvars. Vasqovebin qvars. Ais ghamis daraji miqvars. Arkjera. Ginda vakots. Ais pegurebit miqvars. Gizhi khar shen? Gizhi var. Shena? Me mgoni mets gizhi. Ara. Shen suleli khar. Madlobeli var. Ara. Shen brma khar an qru. Ara kha. Rogor ara. Ai tu ara khar. Kheda. Şen zarmadığını kheda. Kesmis kulu rogor mitsens. Sira. Zurko. Ha, sira. Nişen mi qan khar Zurko? Stroy. Ar stroy Zurko. Nişen mi qan khar? Ara ara. Şen tqilisan bo, gachomdi sira. Kadira siara gaks. Da ingra sheni ojakhi, amistvis gamikhet gaguli. Ki batono, rogor ara maqs. Nom tsume? A batono. Malot. Gushi davale betave madrasi sevas. Gushi smeri ar movitsebia. Artsakla movzel. Ise gavabole. Atsi sitqis patrone uda iqos. Shen etsevi pabes. Rogor gekadrebas, patrone. Armozio. Otseli tsats vetseodi me da gadavakte. Kargi ro iqos pabinosi. Magis motsevas vinda vastrebel. Tsisar moqtsila. Chem pabinosi vidzia. Zemeli pabinosi. Romeli da cibeşi rom çayı derim. Ne çayı derim bici cibeşi? Hada çayın papirosu. Esa çayın papirosu? Esa yedi. Mokbare xom. Mokbare yara tamartı. Ayça zingül ya. Ayko. Aşa. Ayko. Bici. Ubeduri bebia sheni. Shen rom stipendia kondes, satsodas, chota sheghavati eknebo. Dges shemi dabadebis dgia, deida marta da nu chamamzareb tu khali. Da ikts'a sheni dabadebis dgida, mekhi dagaqare maketsian. Madlobeli var, madlobeli var. Gakhli shen. Maspinzelo. Dita vinda igos. Maspinzelo. Vibzandebit. Zuri galavashalobi zeminda. Vina.
Zurikela Sudzagliani Vashalomidze. Hilarion Avidzia. Şeni çirime, ekla ve deyda mart. Hilarion, şeni çirime, rodişe mokhvedi. Kamarcama. Kamarcama. Matare bile mokduyo, kildabi. Bediye şenime de gidiko marda makanas. Bokşi izdabade biz dgiya. Çadir, ame çavutane, da ukarde bao. Rogora. Ya kuşavs. Ukatsavad. Kaitsayın, deyda mart. Es çemi Hilarionia. Huyme. İs Hilarionia. Oho. Uy, gmert ma gaga kharot. Rast kwe sambebze biyama sutsinebiwa. Sheni samaskho, argojo me. Agara bebiashen ma tseli gamogigizavna. Davdzandit patan. Maldot patano. Sva kalbadano marta. Khomar gazvalebt aichveri profesori. Are patan. Chena. Shen akhla nastavli katsi khar. Didi gamoloba da sakheli gaqt Tbilisi. İnstitutudan çirili miigo şenma skolan. Es vin gamogigzavnet, amas ras vxedav, amas ras mevzarit. Vitsodi nena rom gaagijevdi kveqanas da shenitsiav. Bebiashens araferi arunda sheni. 20 tslis xtebi, kho? Magis gaisat khals moguri. Shens baganas vindo urzebs aba aqvas. Mere mogdebi da shen unda damigrifo guvze kheli. Shen amitano sasaphlos da shen damitiro, magram შენ თვალზე გურცხალი არ დავინახო. სიმღერი და სიცილით გამასვენე ნენა. მე ჩემი საქმე, მე ვითავე უკვე. ახლა მედაილი გიგზავნით ილარიონას, პატარა ცხვენით. იხედე შენებურად, თვალის ტკივილს უჩივა. შენ იმედი მაქვს. დაახვიე პროფესორები და უშველე რამე. ილიგოს როხას ორი ხო შეეძინა. არქიპო გრანჯიანი მოკდა. უი, საწყალი. კვირას დამარხეთ. Matrona da pekhuma gaatkhova tavisin uguzalivit chavi maqva. Ukhure shen maqvalas. Kho, rats tavaria chventan kolektivshi akhali tavsdomare airchies, nodari tsenterats. Shen ta robsalobda klasshi. Amasinebze shemkhta da mitkhra, rodis ikneba rom chamova chventan Zurikela. Qelamde gvirdebao. Moikitkhe deida Martha. Aba shenitsi guli ar moaqvanio. Aha. O. Akh merti gadaoghtis samagieros sheni moula patronobizao. Aha, o. Mogigitkha meri da qvelam. Kotsnis sheni dedia olkh. I magram. Tvalze ra mogivita Hilaria. Ravich, zalyan shematsokha am bolodros. Ugeshinia. Qvalve tsagiqvan ekim. Daitsa. Tvalis ekim yaks ak tskhorob chvens gverdit. Amoben okros kheli aks. Tu ginda dekhlave tsaval da ak moiqvan. Raze tsukhdebit gadano. Ya barashe tsukheba adalotsi. Sen girme deyda marta. Gadadin nodaizare. Dişvilo. Amualage bijo. Ay produkti am chamadidan. Omets, sada, kho. Ratsignebia bijo mai. Balzaki, Roman Rolani, Prosper Merime, Hugo, Javakhishvili, Dickensi, Galaktion Tabidze, Omar Khayami, Gamsakhurdia. İlya Çavçavadze, Vajab Şavela, Azbegi, Akaki Çereteli, Duç Onkatze. Egnaten inaşülü rauka bir şey, u patrono. Egnates, Arabi tarçama orada bir yer, magen. Viz, Egnates, Romel ette udgeba, verçi. Kuela. Viz, nakhevri izgari pirvelat besmez. Zayi gitmeden nakha. Gamar Jobat. Kaki barca şey batan. Gamar Jobat, batan. Romelia, avadın kopi. Ես Ռասուչիվիտ Թվասուչի Ռադագիշավատ Ռադագիշավատը ծրոխաշե միջեմա վեր քեդաթ որ մեմսեբա գեմսեբատ Ռիթիախի մոբդի ծոփելշի Ջերիկո դա չայսքաս վիսխանդի մերե ձես Շաքար սարիկրիդի Դանցին եկիմո Չեմի դասասինի ռաշի իմ դենիր դա չայ կոնիա թալսի սխանդի թուրմե տեքս տեքս գինոս սվաֆտ Winwarwarka. Karg winoso. Papiros etsevit. Papiros atsvetsevit. Ersi papirosi momatsevinit. Mietsi bijo papirosi. Abadan. Maglos. Kide vinebet, badon. Maglos, maglos. Kide karg gam ori quri khonda. Torem chven amagam papiroso dabchebot. Tkiva? Aba, aba am tkiva? Nervivuli khar. Nervivuli kara gadareuli var ekibo. Da tvarmishule rame am kedeze gaval akhla. Itsis masse.
Svatashoris, merom tvali antkivda, bazarshi ukridi tav. Shen raga da gemarta. Merom da memarta esralis. Tito-tito rom gadavqrat, arikneba urigo. Kholot tito. Acha, 60 gradusia. Davoshe bijo. Akashna tghmertma. Khodai vas mamobdi, merom tvaliam tkivda, batarshi ukridi tavs sheni sakheli. Ilarioni. Sheni? Zurigo. Dabzaint, dabzaint. Khoda dave shen nekimebi. Es germanuli tsamalio, es amerikulio, es ekimbashiso, es shinaurio, magram rakvia shen? Zurigo. Gaumarjos Ilarions. Itsatsve badano. Tax. Agashenot ghmertma. Davesian zurigo bizi ekhimebi, magram ekhimis morchenili katsi ginakhia shen. Rogor gikadreba, bada. Oda imdeni mitriales, imdeni mitriales, sanam tvali ara montkhares da shushabadi ar chamidges shik, magram kai nakhelavia. Aba tu etqoba shushis roma. Romelze ambob. Tsitelze. Araperi etqoba sheni omibdeli, mara მაგასაც რომ წვანეთ შეგებავდე, მაშინ სულ არ შეეყოთ. შენ რომელი თვალი ხტივა, გმადლობთ. ნიკიბო, შენ ორივე თვალი შუშის ხომ არა? და შენ თავს კიცავარ, მარტო ერთია შუშის, ხომ გითხარი კაი ნახელავია მეთქი. ახლა გაუმარჯოს ჯანმრთელკაც, ღმერთმა ვაშეროს ექიმი და შავიჭირი. გაუმარჯოს, ნამდვილად გაუმარჯოს. და მის ხერთი ზური გვიძია. მე ექიმი ვარ. Ara martalia me diplomi ara maqs da chems karzi ara kakruli marmarilos dapats artzerits magram me mains ekhimi var saministroshi chemi mushaoba armosto da dazrebia naketikit anonimkebi da jarimis kvitrebit magram khelobas tsamartsmebs vinme khelobas me veravine tsamartsmes rme pensor uqvar var magram me vitsi romavat uqopsar uqvas ekhimi samagiero da ekhims uqvar savatqopi imtrom ekhimi avatqopis gareshe titonari savatqopi da rodesas smiat var თავი მიზღება. ერთი ზუიგოვიდია. აგაშენოს ხმერ. ერთი მის ნდობა როგორ შეიძლება ბატონო. ეგენი რომ თავის ჭკვაზე მიუშვა, ქვეყანას გაწყვეტენ, რა ხვია შენ? მაგას ზურეკელა ქვია და გეკოფა წისმა. თორემ თვალი რომ ჩაგიდგეს, ჭკუასაც კი არ ჩაგიდგამენ. ახლა ესე წინწავი და მედიცინა შემოვე, ესე რა ხვია შენ? მე არაფერი არ ვქვია. თუ შეგიძლია მითხარი რამ ჭის ამ თვალში? ახლა ესე წინწავი და მედიცინა რომ მაგრამ შეიძლება ტვინიკი არა კაცი გამოცხონო მთლიანად. მაგალითად მოიყვანეს სოციალი კაცი და შეხიმას გამზე დააჭირა კნოპკას ხელი. ტექს წავიდა მდარი კაცი. აბა რა ოგონია შენ? მაი კი ვიცი მე. ხოდა თუ ვიცი ისე გესირია შეგეიქეს. ამოგთხრიან თვალს. ისეთ თვალს შეგიძლიათ ნამდვილ საჯობოს. შუშის თვალი, რიფია ნაკლები ნამდვილ თვალზე, ნაკლები კი რა უკეთესია. ერთიც ზურიგობიძია, ერთიც. აგაშენოთ ღმერთმა. შუშის თვალს ამოიღებ. ჩატებ ღამე კიკაში და წევხარ შენთვის მოსვლებულად. ნამდვილ თვალს ამოიღებ. ვერ მოიღებ ნამდვილ თვალს. პირსი ბანდილით. ჩაგვიდა საკონი თვალში, რომელი თვალი დაგეტყვება ნამდვილი თვალი, შუშის თვალი კი არის არხილის ჯიხაში. კიდევ უფრო უკეთესი, ზიხარ სოფელში ბუხრის პირას, ტრამბირი ომში ჩიმშერელ, ჩაგვიდა სამურში ხვამლე, მამურში, ჩაგვიდა ხვამლე თვალში, რომელი თვალი აგეტყვება ნამდვილი თვალი, შუშის თვალი კი არხილის ჯიხაში, მაგაში უფრო უკეთესი. მაგაზე უკეთეს, ვერაფერში შენ ჩემობიძია იმის ოჯახი დეინგრა ვიღაცამ შენ ექიმობა დაგაბრალა ექიმი კი არა გენიოსი ყოფილხარ ისე დამაფიქრე ახლა სახში რომ წავალ ორივე თვალს დავითხრი და შუშა ჩავისვამ შიგ ერთი ზრუნვით აბა რა გონია თქვენ რაც ეს შუშის თვალი ჩავიდგი ერთხელ არ წამომდგიერია ძირს ნამდვილი თვალი გამომარჯოს შუშის თვალს. გამომარჯოს, გამომარჯოს შუშის თვალს. შენ გაგიმარჯოს, შენ ვიძია. ამ კაცს რომ უყურებ, ეს კაცი ქვეყანას მირჩევნია მე.
ეს ჩემი ილარიონია და ამ კაც თვალი ტკივა. რომელი თვალი? წეღა რომ ტკივა და ისევის თვალი. მე რაღაც უყურებს კაცო. ამოიღოს ეს. შემოიძანეთ, აგუღებული ზღალი და დანამ. რა შემოიტანო? ტაშტი შემოიტანე და დაუდგი ამ უბედურს. დაქს.